ქართული ოცნების მიერ შემუშავებული ამნისტიის პროექტი დღეს ბიუროს ხდომაზე დაინიცირდება. ამნისტია 2024 წლის 1 ივლისამდე ჩადენილ მთელ რიგ დანაშაულებებს შეეხება. ამნისტია განსაკუთრებულ მიდგომას ნერგავს პრობაციონერების მიმართ. ის არ ეხება ამ მკვლელობისთვის ნასამართლებ პირებს, ნარკორეალიზატორებს, სქესობრივ დანაშაულებს, ყაჩაღობას, ტერორიზმს, კორუფციულ და სამხელეო დანაშაულებს, ეგრეთ წოდებულ ქურდულ სამყაროს, კონვენციურ დანაშაულს, ტრაფიკინგსა და სხვა მძიმე და განსაკუთრებით მძიმე კატეგორიის დანაშაულებს. მანა დევაძე შემოგვიერთება ახლა დეტალები დღე ეთერში მანა გისმენთ. ამნისტიის კანონ პროექტის ბიუროს ხდომაზე დაინიცირების შემდეგ დეპუტატები მომავალი კვირიდან დოკუმენტს საკომიტეტო ფორმატში და რიგ გარეშეს ხდომაზე პირველი მოსმენით განიხილავენ. ცოტა ხნის წინ ამნისტიის კანონ პროექტთან დაკავშირებით დამატებითი განმარტებები პარლამენტის თავმჯდომარემ გააკეთა. შალვა პაპუაშვილის განცხადებით საპარლამენტო უმრავლესობის მიერ მომზადებული ამნისტიის კანონ პროექტი სხვადასხვა ფორმით და სხვადასხვა ეფექტით ჯამში სისხლის სამართლის კოდექსის 300-მდე მუხლს და პატიმართა 1/3 ეხება. ამ ამნისტიის ფარგლებში პატიმრების 10% საპყრობილეს დაუყოვნებლივ დატოვებს, დანარჩენი მსჯავრდებულებისთვის კი სასჯელი სხვადასხვა ეფექტით შემცირდება. უკვე ცნობილია, რომ დაგეგმილი ამნისტია მძიმე და განსაკუთრებით მძიმე კატეგორიის დანაშაულებს არ შეეხება. როგორც ქართულ ოცნებაში აცხადებენ, ამნისტიის ამ ჰუმანური აქტის მიზანი ციხეებში პატიმრების რაოდენობის შემცირება და ამ კუთხით ევროპულ სტანდარტებთან დაახლოება. მიზანი არის, რომ საქართველოში პატიმრების რაოდენობა პენიტენციურ სისტემაში შემცირდეს და ამით ჩვენ გარკვეულწილად ევროპულ სტანდარტზე ჩამოვიდეთ, ვინაიდან სამწუხაროდ დღეს რაოდენობა საკმაოდ მაღალი არის და ჩვენი სამიზნე არის, რომ დაახლოებით 1/3 დაიწიოს პატიმრების რაოდენობა. ეს ამნისტია ზოგადად 300-მდე მუხს მოიცავს. საერთოდ ჯამში ეს ამნისტია პატიმრობაში მყოფ ადამიანებს შეეხება 1/3 და საერთოდ ჯამში დაახლოებით 10%-მდე მსჯავრდებულები ან პატიმრებს შეეხება სავარაუდო დაუყოვნებლივი გათავისუფლების წესით. მნიშვნელოვანია, რომ 22000-მდე პრობაციონერი არის და მათ შეეხება იცით 1000 შემცირება არის პრობაციაზე და დაახლოებით 7000 პრობაციონერს მოიხსნება საერთოდ პრობაცია. ამნისტიას როგორც ჰუმანურ აქტს ყველა პოლიტიკური პარტია ემხრობა, თუმცა მიუხედავად ამისა, ამ დრომდე კვლავ პასუხგაუცემელია კითხვა საკითხის განხილვაში, ჩაერთვება თუ არა ოპოზიცია და ამნისტიის კანონ პროექტს ექნება თუ არა ოპოზიციის სრული მხარდაჭერა. მართველი გუნდის ოპონენტები ამნისტიის კანონ პროექტის წარდგენას ქართული ოცნების მხრიდან არჩევნებს უკავშირებენ და არ გამორიცხავენ, რომ ამ ამნისტიის გამო ქვეყანაში სამოქალაქო დაპირისპირების პროვოცირება მოხდეს. ოპოზიციის მეორე ნაწილი კი მასშტაბურ ამნისტიამდე კრიმინოგენური რისკების სათანადო შეფასებას ითხოვს. ოპონენტების ბრალდება უსაფუძლოა მართველი გუნდისთვის და ისინი აცხადებენ, რომ ოპოზიციას არ სურს საქართველოს პარლამენტმა ხალხისთვის სასარგებლო კანონები მიიღოს. ნებისმიერ ამნისტიას სჭირდება თავისი ანალიზი კრიმინოგენური მდგომარეობის შეფასება. მე ჯერჯერობით ხაზს უსვამ, ჯერჯერობით არ მომისმენია სახელმწიფოს მხრიდან, ანუ ინიციატორების მხრიდან, რას დააფუძნეს, დააფუძნეს თუ არა ეს რაიმე ანალიზ, ეს ამნისტიის აქტი. ყოველთვის გასაგები არის, რატო გაახსენდა წინასაარჩევნოდ ამნისტია ქართულოს. ამნისტიის პროექტი ოპოზიციამ დაარეგისტრირა, მე მას ხელი მოვაწერე და თუნდაც ჰუმანური აქტის განხორციელება იმ პროექტზე იმუშავა, რომელიც რეგისტრირებული. ეს პროექტი კი პირიქით ისეთი მუხლების ამნისტიას ითვალისწინებს, რომლითაც ყველა მოძალადე, რომელმაც ჩვენი თანამოქალაქეები სახლებთან ცემა, თვითონ ამ ადამიანთან დაკავშირებით განხორციელებული დანაშაულებრივი ქმედება ხდება ამნისტირებული და რა უნდა დავარქვათ ამას სახელად, თუ არა ის, რომ ეს არის ძალადობის და სამოქალაქო დაპირისპირების წახალისება. ხელისუფლების ჰუმანური ბუნებიდან გამომდინარე, რომ საზოგადოებაში რაც ნაკლები იქნება პატიმარი, რა თქმა უნდა, ეს ერთის მხრივ არის ევროპული სტანდარტი და მეორის მხრივ ეს ემსახურება საზოგადოებაში ამ ხალხის რესოციალიზაციას. შესაბამისად, ამ აქტის გამოცემით საზოგადოების ის ნაწილი, რომელსაც შეეხება ეს ამნისტია, დარწმუნებული ვარ, რომ მიხვდება, რას ნიშნავს ხელისუფლების მხრიდან ასეთი ნაბიჯების გადადგმა. გასაგებია, რომ ეს წყალწაღებული ოპოზიცია და ხავს ეკიდება, თუმცა ეს ხავსიც უკვე აღარ აქვს და ვეღარ იჭერს. ის, რომ ხმების მოსაპოვებლად არის ეს კანონპროექტი შემოტანილი,
თუ იმას ყვდებიან რომ ხალხს უნდა ეს და ხალხს მოსწონს, მაშინ თვითონაც დაუჭირო მხარი. ამნისტიის შესახებ კანონპროექტს დეპუტატები მომავალ კვირას საკომიტეტო ფორმატში და რიგ გარეშე სხდომაზე პირველი მოსმენით განიხილავენ. უკვე ცნობილია, რომ ამნისტიის შესახებ კანონპროექტს პარლამენტი მეორე და მესამე მოსმენით საშემოდგომო სესიის ფარგლებში დაამტკიცებს. გმადლობთ, მანა მანნა დევაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.